The გამოშვების ბოლოს კულტურა ჯადოქრული სიყვარულის თბილისური პრემიერა ამ წუთებში ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში ნიკოლოზ რაჭველისა და ანიტა რაჭველიშვილის შესრულებით კონცერტი მიმდინარეობს. Საღამო სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის აღსაყდრებიდან 95 და დაბადებიდან 80 წლის იუბილეს ეძღვნება. Tika წერეთელს ჩავრთავთ ახლა მუსიკალური ცენტრიდან პირდაპირ ეთერში. Tika, დასრულდა თუ არა უკვე კონცერტი? მოგესალმებით, ამთა ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნულ მუსიკალურ ცენტრში კონცერტი ამ წუთებში მიმდინარეობს. ღონისძიება კარმენით გაიხსნა, ორკესტრს დირიჟორობს ნიკოლოზ რაჭველი, ძალიან მალე სცენაზე უკვე ანიტა რაჭველიშვილიც გამოვა. დღევანდელ ღონისძიებაში ანიტა რაჭველიშვილის გარდა უცხოეთში მოღვაწე სხვა ქართველი მუსიკოსებიც მონაწილეობენ, ისინი ორკესტრში უკრავენ. დღევანდელი საღამო ორი მოქმედებისგან შედგება და თეატრალური და ქორეოგრაფიული ელემენტებით არის აკინძული. Arazdos ar mimiqia monatsileoba mis gavs proektshi. Sadats es sami ragatsis sintezia, ano tsekvis, vokalis, saopero vokalis da dramaturgi situis ertdroulat. Ano me am shemtkhovashi var Anitas shinagani monologi, misi tkhroba. Avashgerebt George Bizet's მუსიკას როგორც ორიგინალში ანიტას საოცარი ხმით, ასევე შედრინის გადამუშავებით, როდესაც მან თავისი მოუკლისთვის მაიაპრესეც კაესთვის გააკეთა კარმენ სუიტა. Უკრავთ ბოლეროსაც. ბოლერო არის ნაწარმოები, რომელშიც ყველაზე მეტად ჩანს თითოეული ორკესტრანტის არამხოლოდ პროფესიონალიზმი, არამედ გული და სული. Და მე მინდოდა, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, პირველი კონცერტი 2013 წელს სწორედ ასეთი ნაწარმოებით დაგვირგვინდეს. დეფალიას ჯადოსნური სიყვარულის ქართული პრემიერა მეორე მოქმედებაში რამდენიმე წუთში დაიწყება. ეს გახლავთ სინთეზური წარმოდგენა, რომელიც მსოფლიოს მრავალ დიდ სცენაზე დაიდგა და სპეციალურად ქართველი მაყურებლისთვის. დღეს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქართველი მეცო-სოპრანო შეასრულებს მას. მე შეგახსენებთ, რომ ანიტა რაჭველიშვილი გახლავთ ლასკალას სოლისტი, აგრეთვე პატა ბურჭულაძის ფონდის სტიპენდიანტი და ყველა მის გამოსვლას მსოფლიოს დიდ საოპერო სცენებზე მოყვება ყოველთვის ძალიან დიდი დადებითი შეფასებები, შესაბამისად ქართველი მაყურებელიც მოუთმელად ელის მის სცენაზე გამოსვლას. მადლობთ, ის იყო Tika წერეთელი და პირდაპირ ჩართვა ეროვნული მუსიკალური ცენტრიდან.